გადაცემის სპონსორია მიტარბი. მიტარბის საერთოვანი მინერალების დახმარებით შეგვიძლია შევცვალოთ ერთფეროვნება და გავხალისდეთ. მიტარბი, შეინარჩუნე ხალისი. ანსამბლი ლილე. შენებით და თქვენი შესრულებით. გებიცები. Браво, გოგოებო. Браво! და გიორგი სანამ ჟიურისთან გადავიდოდეთ, მე მითხა სცენაზე ვთხოვა ჟესტების ენის თარჯიმას, რომ მობრძანდეს სცენაზე. ვთხოვთ? და გადავიდეთ ჟიურისთან, ნიკა, ვთხოვთ. თითქოს არაფერი არ არის ამ ცეკვაში ისეთი გამორჩეული. ჩეულებრივი ერთი საშუალო ცეკვა, მაგრამ სულიად წარმოუდგენელია სინამდვილეში, რასაც ჩვენ ხედავთ. ნამდვილად. კარგად უნდა დავფიქრდეთ იმაზე, რა ხდება სცენაზე. ჩვენ ხედავთ იმას, რომ ადამიანები, რომლებსაც მუსიკა არ ესმის, პირველი შესვლის შემდეგ აბსოლუტურად არ ვარდებიან რიტმიდან და თან არ აუცილებლად მიაქციეთ იმას ყურადღება, რომ რამდენიმე ჭრა არის ამ კომპოზიციაში და ახალი შესვლაა რამდენიმე. ტემპები. ტემპის ცვლილება, რამდენიმე ახალი ჭრა, ანუ
ფილიგრანულად ზუსტად უნდა იცოდე ყოველი, არა მხოლოდ ყოველი მოძრაობა, არამედ ამ მოძრაობებს შორის რა ინტერვალი უნდა დაიჭირო. და ეს უნდა იცოდე არა ყურით, არამედ შინაგანად. ამას მოცეკვავეები გძნობენ ყურით და მიყვებიან მუსიკას. და აქ ჩვენ ყავს ადამიანები, რომლებსაც არ ესმით მუსიკა და ამას ითვლიან შიგნით, გულში. ეს არის წარმოუდგენლად მაგარი რა. ეს არის მართლა უნიკალური რაღაც და ამ ადამიანებმა მე ვფიქრობ დაიმსახურეს, რომ ჩვენ ისინი კიდევ ერთხელ ფინალში ვნახოთ აუცილებლად. ბრავო, დიდი მადლობა და თუ შეიძლება ჭოლა, ბატონო ჭოლა. ძალიან მაგარი გოგოები ხარ. აი ძალიან მაგრები ხარ. არაჩვეულებრივი გადამდები, სიცოცხლის სიყვარული გაქვს და ჟინი სიცოცხლისა და ეს ძალიან მოქმედებს. გარდა იმისა, რომ ძალიან რთული ნახაზი იყო, მართლა რთული ნახაზი იყო, მე მაქვს ცოტათი შეხება ჩემი ქალიშვილის გამო ქართულ ცეკვასთან და განსაკუთრებით ძნელია სინქრონის შენარჩუნება, როცა ერთ ხაზში გახარ და ერთმანეთს ვერ ახედავთ. და თქვენ არც გესმით, ეს არის საოცრება. ამიტომ ძალიან დიდი მადლობა, ძალიან კარგები ხართ. გენაცვალე. გეთანხმები. დიდი მადლობა ჭოლას, ნანუტა გისმენ. მე მომწონს ის ხასიათი, რა ხასიათში დღეს წეყავდით თქვენ. რაღაცნაირად, აი ომახიანი სახეები გქონდათ. განსაკუთრებით რამდენიმე გოგო. იღიმოდით ყველა დღევანდელ ტურში. თქვენ ხართ ჩემი ფავორიტები. მე დაგირეკავთ თქვენ. და მე ვთხოვ ყველას, ვინც ახლა ტელეეკრანთან ზის, რომ აუცილებლად დაგირეკონ თქვენ, იმიტომ რომ თქვენ უნდა გნახოთ შემდეგ ტურში. ბრავო და ია. ია გთხოვ. მოგონებო, წინა ტურში იყავით საბერძნეთის კუნძულის ფერიები და უცებ აი ესეთი ტრანსფორმაცია და გაყდით თის მეომარი ქალები. თქვენ ძალიან ნიჭიერები ხართ და იცით რა მიხარია ყველაზე მეტად? ყველა მიწის რომ დამალული და დაფარული ნიჭი ეს არის დანაშაული და ყოჩახრო თქვენ ეს ნიჭი გამოიტანეთ სახალხო და ყველას აი ესე გული გაუხარეთ და თქვენი ნიჭი გვაჩვენეთ. ძალიან დიდი მადლობა ამისთვის. დიდი მადლობა ჟიურის მეტი მაყურებელს მოგიწოდეთ. თუ გსურთ რომ ეს უნიკალური ანსამბლი მოხდეს ფინალში, მაშინ დაურეკეთ მათ ნომერზე. გიორგი დამეხმარე 09033 00 3 0 3. და გაცილოთ აპლოდისმენტებით ანსამბლი ლილე.